საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში ვაქცინაციის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. ამის შესახებ ინფორმაციას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი აგვცელებს. მათ ინფორმაციით, გუშინ 10 აგვისტოს 23.935 ადამიანი აიცრა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი მადლობას უხდის თითოეულ მოქალაქეს მაღალი სოციალური პასუხის მგებლობისთვის და იმედოვნებენ, რომ ვაქცინირებულთა რიცხვი ყოველდღიურად კიდევ უფრო გაიზრდება. ამასთან აცრის მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა 9 აგვისტოსაც. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით 9 აგვისტოს 23.744 ადამიანი აიცრა. მოეწყობა თუ არა ქვეყანაში საველე ჰოსპიტლები, საბოლოო გადაწყვეტილება ამ საკითხზე ჯანდაცვის სამინისტროს ჯერ არ მიუღია. ეპიდემიოლოგები თვლიან, რომ შექმნილ ვითარებაში უწყებას საველე ჰოსპიტლების მოწყობა აუცილებლად მოუწევს. სპეციალისტები მოსახლეობას მაქსიმალური მობილიზებისკენ მოუწოდებენ. პარალელურად ჯანდაცვის სამინისტროში ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით ორ დღეში შეხვედრაა დაგეგმილი. შემუშავდება კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელიც მოგვიანებით საკოორდინაციო საბჭოს წარედგინება. როცა უკვე საველე ხეს ჰოსპიტალებს ელაპარაკი, გასაგებია რა დღესია ჰოსპიტალური სექტორი. უნდა გაკეთდეს ეს სხვა გამოსავალი არა აქვს უკვე ჯანდაცვის სისტემას. გვიწევს გადარჩევა პაციენტების, როდესაც უკვე ლაბორატორიული მონაცემები იწყებს გაუმჯობესება, ჩვენი ძულებული ვართ გავწეროთ პაციენტები და დავაწიროთ ახალი. თუმცა აი ესეც არ არის უკვე საკმარისი, როდესაც ამდენია დაინფიცირებული. ყველა უნდა ვიყოთ პირბადი. ეს აუცილებელია, უნდა ვიყოთ აუცილებლად დისტანციით ერთმანეთთან და ძალიან აუცილებელია თავშეკრის ადგილების. Ну, ამ ეტაპზე არ არსებობს. ვინაც გაუარესებული არის ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, საველე ჰოსპიტალის საჭიროება ნამდვილად დგას დღის წესრიგში, იმიტომ რომ გადასებული არის ჰოსპიტალიზაცია, ძალიან რთულია ადგილის მოპოვება. შესაბამისად, ყველა აქტივობა იქნება მისაღები. მოსახლეობას ვთხოვთ, რომ გაუფრთხილდეს საკუთარ ჯანმრთელობას, დაიცვან თავიანთი სიცოცხლე. რომ დაინფიცირების შემთხვევაში მარტივად იქნას გადატანილი ინფექცია, როდესაც ჩართული იქნება იმუნიზაციის პროცესში და ამით არიდებული იქნება ისეთი შეუქცევადი პროცესი, რასაც ქვია სიკვდილი. კახეთში მოსახლეობისთვის COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარების მიზნით მობილური ამცრელი ჯგუფები ჩავიდნენ. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის სოფლებში, პიროსმანსა და სამთა წყაროში იმუნიზაციის სურვილი რამდენიმე ათეულმა მოქალაქემ გამოთქვა. პროცესს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მათი თქმით, ისინი მაქსიმალურად შეუწყობენ ხელს მოსახლეობას, რათა საკუთარ სოფლებში შეძლო ნაცრა. დაიწყეთ მუნიციპალიტეტში სოფლებში ადგილზე მომსახურება და ეს მომავალში გაგრძელდება, იქნება ეს მობილური ჯგუფების მეშვეობით თუ სოფელში არსებული ამბულატორიებისა და ექიმების მეშვეობით, თუ მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი ჩვენი სოფლის მოსახლეობას, რათა მუნიციპალურ ცენტრებში არ მოუწიოთ შორგზაზე სიარული. ჩვენ არ მოგვიწევთ ასე რაიონში გასაკეთებლად, მაგრამ აი სოფელში გამოვიდნენ, ხალხი მობილიზებულია, ათეში მობილიზებულია, მოდიან და იცხებიან ჩვეულებრივად. ეს არის კარგი, როცა აი სოფლებში გადიან და ცხიან ხალხს. ვაქცინაციის პროცესი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად მიმდინარეობს. მათ შორის რუსთავშიც COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციის პროცესში რუსთავ სერვის ცენტრის თანამშრომლები ჩაერთვნენ. ქალაქში ვაქცინაცია 5 სამედიცინო დაწესებულებაში, ფაიზერის, ასტრაზენეკას, სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინებითაა შესაძლებელი. მასობრივი იმუნიზაციის პროცესს მარდალეიშვილის სამედიცინო ცენტრში რუსთავის მერი გაეცნო. ქალაქში სტატისტიკა გაზრდილია, დაახლოებით უკვე 220-დან თითქმის 500 ადამიანამდე ვართ ასული ყოველდღიური ვაქცინაციით და ეს რა თქმა უნდა დადებითი და კარგი ტენდენციებია, რაც ალბათ წლის ბოლომდე საშუალებას მიცემს, რომ რუსთავში მოსახლეობის 80-85% აცილი იყოს აი ამ სტაბილურ რაოდენობას თუ შევინახოთ. დეპით სიტუაცია რა თქმა უნდა გაუარესებისკენ არის მიმართული. რისი საშველიც რა თქმა უნდა კვადაკვა მხოლოდ ვაქცინაციაშია, რომელიც ფაქტიურად ყველასთვის არის ხელმისაწვდომი და იმ რეგულაციების დაცვა და აღსრულება, რომელიც საკოორდინაციო საბჭოს მიერ არის გაცემული ჩვენ ქვეყანაში. პედაგოგები იცრებიან ახალციხეში ვაქცინაციის პროცესს წინ უძღოდა რეგიონში გაეროს ბავშთა ფონდის წარმომადგენლების ჩასვლა. ორგანიზაცია მასწავლებლებისთვის COVID-19 ვაქცინაციის შესახებ შეხვედრა გამართეს. საინფორმაციო შეხვედრას 60-მდე პედაგოგი და ადმინისტრაციის წარმომადგენლები დაესწრნენ. მასწავლებლების შეკითხვებს ცნობილმა ექიმებმა, ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებმა და დაავადებათა ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებმა უპასუხეს.
აქცია არის ორგანიზებული სწორედ UNICEF-ის და წამყვანი ექიმების მიერ პედაგოგებთან იყო შეხვედრა მათ განუმარტეს ვაქცინაციის მნიშვნელობაზე ასევე მის უსაფრთხოებაზე და სწორედ ამ შეხვედრის შემდგომ ორგანიზებულად პედაგოგები ახალციხის პედაგოგები ახალციხის ევექსის კლინიკაში იწრებიან რა თქმა უნდა ეს არის აუცილებელი ეს არის მნიშვნელოვანი და როგორც მათი უსაფრთხოება და მათი აცრა და ამ აქციაში მონაწილეობა შემდგომში იქნება მაგალითი სხვებისთვის ფიქრობ რომ ჩვენი თითოეული მოქალაქის ვალია სასწრაფოდ წავიდეთ და ავიცრათ რაცა ხელი შეუშალოთ ვირუსის გავრცელებას და დავიცვათ ჩვენი საყვარელი ადამიანები. მნიშვნელოვანია პედაგოგებისთვის, იმიტომ რომ განვაახლოთ სწავლა საკლასო ოთახებში და ამისათვის ფიქრობ რომ თითოეული პედაგოგი უნდა აიცრას. საქართველოში ეპიდკუთხით არსებული უმძიმესი მდგომარეობის მიუხედავად სპეციალისტები თვლიან, რომ კორონავირუსის მეოთხე ტალღის პიკური მაჩვენებელი ჯერ კიდევ წინ არის. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში 48 ადამიანი გარდაიცვალა და ინფიცირდა 5400-მდე ადამიანი. 5 ივლისის წინასწარ ორგანიზებული ჯგუფური ძალადობიდან თვეზე მეტი გავიდა, თუმცა აქციის ორგანიზატორები ამ დრომდე დაუსჯელები არიან. ამის შესახებ დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის განცხადებაშია ნათქვამი. დიარაიში ამბობენ, რომ ეს ფაქტი მიმდინარე გამოძიების ობიექტურობის და მიუკერძოებლობის შესახებ სერიოზულ კითხვის ნიშნებს აჩენს. არასამთავრობო ორგანიზაცია ყურადღებას ამახვილებს ძალადობრივი ჯგუფების ცალკეული ლიდერების მიმართ უკვე აღძრული სისხლის სამართლის საქმეების გამოძიების გაჭიანურებაზეც. განცხადებაში მიმოხილული არის 5 ივლისის მოვლენები და შემდგომ ამასთან დაკავშირებული პროცესები და ამასთან დაკავშირებული გამოძიება. ამ ორგანიზებულ ძალადობის ორგანიზატორები და მომწყობები მიმართ ჯერჯერობით არც ერთი მათგანის მიმართ ეს სამართალი პასუხისგებლობა არ არის დაკისრებული. რეკომენდაციაა რომ მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს საქმის ბოლომდე მიყვანა, გამოძიება და ამ პირების მიმართ ეს სამართალი პასუხისგებლობის დაყენება. პარლამენტი დროშის დაზიანებასთან დაკავშირებით სანქციების მიღების განხილვას იწყებს. ცვლილებების პროექტზე დღეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი პირველი მოსმენით იმსჯელებს. საუბარია ევროკავშირის, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და იმ ქვეყნების დროშის დაზიანებაზე, რომელთანაც საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობები აქვს. სანქცია ფიზიკური პირის 1000 ლარის დაჯარიმებას ითვალისწინებს. ქმედების განმეორების შემთხვევაში ჯარიმის თანხა ორმაგდება ან 15 დღით პატიმრობით ისჯება. პარლამენტის პოლიტიკური ჯგუფის დირჩის წევრი ვახტანგ მეგრელიშვილი ამბობს, რომ ქირჩი აღნიშნულ პროექტს მხარს არ დაუჭერს. ქმედება, რომელსაც მაგალითად ხდება იმ სახელმწიფოს სიმბოლიკის ხელყოფა, რომელიც აღმართულია მაგალითად რომელიმე სახელმწიფო დაწესებულებაზე და შესაბამისად ამეზე ეს არის ასე ვთქვათ თავდასხმის ობიექტი, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს უნდა ჩაითვალოს კონკრეტულ სამართალ დარღვევად. განხილვის პროცესში ალბათ გვექნება შესაძლებლობა, რომ ვიფიქროთ ტექსტთან დაკავშირებით, იდეასთან დაკავშირებით, ზოგადად კანონპროექტის ირგვლივ ყველა დადებითი უარყოფითი მხარე შევაფასოთ და ამის მიხედვით ჩამოყალიბდეთ გადაწყვეტილებაზე. გირჩი დროშების და სხვა სიმბოლიკის რაღაცა წინააღმდეგ რაღაც სანქციებს არასოდეს არ დაუჭერს მხარს. ანუ ეს არის რაღაც კერძო საკუთრების საკითხი. ანუ ნებისმიერ ადამიანს საკუთრე კერძო საკუთრებას შეუძლია ისე მოქცეს, როგორც მას გაუხარდება. და ის რომ ახლა უბრალოდ რაღაც ვანდალიზმის გამო პოლიტიკურად თუაც აწყობს რომ დროშების დაწვის გამო ადამიანებისთვის სანქცია შემოიღოს, ჩვენ ეს თარი არასწორი. და ჩვენ რაღაცა შემთხვევაში ამ კანონს ფასად დავწერთ შეგვეცდებით რომ მათ შორის განმარტოთ საკვირის კანონი არსებობს. ვინი ბრძოლებს თბილისის მერობისთვის სტრატეგია აღმაშენებლიდან და ლელოდან კვლავ უცნობია. საერთო კანდიდატის გარშემო გაერთიანებას ორივე პარტიაში გამორიცხავენ და უახლოეს მომავალში საზოგადოებას საკუთარ კანდიდატებს არუდგენენ. სტრატეგია აღმაშენებელი კანდიდატებს სექტემბრიდან დაასახელებს. ევროპული საქართველოს გირჩი მეტი თავისუფლებისა და პოლიტიკური მოძრაობა დროას ლიდერები საერთო კანდიდატებს კვირის ბოლოს დაასახელებენ. ლელო სრულად ჩამოყალიბდა იმ კონფიგურაციაზე და გეგმებზე, რომლითაც ჩვენ ვაპირებთ, რომ გამოვიდეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე და ჩვენ გეგმებს საზოგადოება გაიგებს უახლოეს მომავალში. ჩვენ წარმოდგენილი ვიქნებით დამოუკიდებლად ამ არჩევნებზე, თუმცა მზაობას გამოვთქვათ ოპოზიციასთან კოორდინაციაზე. სტრატეგია აღმოჩენებელს თვლის, რომ ყველა პარტიის კანდიდატების გარშემო გაერთიანება არასწორია, ვინაიდან ჩვენ მივძვით რეფერენდუმისთვის და არა თვითმმართველობის არჩევნებში მაჟორიტარების სოფლის მაჟორიტარების მოსაგებად, როგორც ევროპული ტიპის პარტია, რა თქმა უნდა, გაწერილი გვაქვს ყოველი დღე, გაწერილი გვაქვს ყველა ფაზა, როგორ ვაპირებთ კამპანიაში ჩართვას. კანდიდატები ყავს ჩვენ, დავახასახელებთ სექტემბრიდან. ბრძოლას ვაპირებთ სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ერთად საერთო თანამშრომლობისა და კოორდინაციის გზით. ამჯერად ჩვენ შევჯერდით თბილისის
მაჟორიტარ კანდიდატებზე. თქვენ იცით, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა მაჟორიტარულ ოლქს თბილისში თმობს და უთმობს დანარჩენ პოლიტიკურ პარტიებს. ამიტომ კვირას ჩვენ გამოვაცხადებთ უშუალოდ უკვე ოლქებში, ვინ იქნებიან ადამიანები, რომლებიც მაჟორიტარული კანდიდატები იქნებიან. ფაქტს, რომ ოპოზიციას საკუთარი კანდიდატები ჯერ კიდევ არ დაუსახელებია მმართველ გუნდში, შიდა შეუთანხმებლობასა და არაორგანიზებულობას უკავშირებენ. გარდა ამისა, ერთ-ერთ მთავარ მიზეზად ქართული ოცნება მიიჩნევს ოქტომბრის არჩევნებში მათ უპირობო დიდ უპირატესობით გამარჯვებას და ამტკიცებს, რომ ამის შესახებ თავად ოპოზიციაშიც კარგად იციან. ლოდინი ძალიან დიდი უპირატესობით გამარჯვების, მათ შორის ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენი ერთგული ამომრჩეველი კიდევ ერთხელ გამოგვიცხადებს ნდობას. დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ რეგიონალურ მუნიციპალურ საკრებულოებსაც აღნიშნული და უფრო უკეთესი შედეგები დავაკომპლექტებთ. რაც შეეხება იმას, რომ ამ პროცესების პარალელურად ოპოზიცია სრულიად დეორგანიზებულია, ფაქტიურად ვაკვირდებით, რომ მათ არათუ კანდიდატები ყავთ წარმოდგენილი, არამედ ამ კანდიდატებზე შიგნით შეთანხმების ნაპერწკალიც კი არ ჩანს. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გამოწვეულია მათი მოსაზრებით და მათი მხრიდან ზუსტად იციან, რომ შანსები ამარჩევნებში გამარჯვების მცირეა. თბილისში ციჩქარეს, თორე სხვა აქაც ალბათ შეიძლება თავი შეეკავებინათ იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან კარგად ხედავენ, რომ მხარდაჭერა მოსახლეობისგან არ აქვს. არ აქვთ შესაბამისად, არ აქვთ მაინც ამის დიდი პერსპექტივები, რომ არჩევნების დღით გამარჯვებას მიაღწიონ და ალბათ ისევ საბოტაჟისა და გაბუტვის იმ რეჟიმს აირჩევენ, რომელიც შარშარ მაგალითად წარუმატებლად დიდი ხნის განმავლობაში ამის ტირაჟირებას ახდენდა. სამართალდამცავებმა სახელმწიფო ქონების მოტყუებით და უფლების დახმარებისთვის 11 პირი პასუხისგება შეგვიწეს. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულთა დახმარებით ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა მოტყუებით გადაიფორმეს თბილისში, ბლდანის რაიონში მდებარე მიწისნაკვეთები. სამართალდამცავები დანაშაულთან კავშირში მყოფი სხვა პირების გამოვლენას ცდილობენ. გამოძიები დაადგინა, რომ ბრალდებულ პირთა დახმარებით ორგანიზებულ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა მოტყუები დაირეგისტრირეს ქალაქ თბილისში, გლდანის რაიონში, ავშინიანის დასახლებაში მდებარე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 11 ერთეული მიწისნაკვეთი, ჯამში 10,756 კვადრატული მეტრი, რომელიც საერთო ღირებულებას შეადგენს 7,183 ლარს. ამ ეტაპზე სახელმწიფოს დაუბრუნდა 53,758 ლარის ღირებულების 1000 კვადრატული მეტრი მიწისნაკვეთი. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25 და 184 მესამე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით, რაც აღჭერილ სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით. დიდგორის ბრძოლიდან დღეს 900 წელი შესრულდა. საიუბილეო თარიღის აღნიშვნას თავდაცვის სამინისტრო რამდენიმე ადგილას აპირებს. დიდგორის მემორიალსა და მიმდებარე ტერიტორიაზე ასევე გელათის სამონასტრო კომპლექსსა და გეგუთის სასახლის ტერიტორიაზე შთამბეჭდავი თეატრალიზებული სანახაობით საქართველოს ისტორიის მე-12 საუკუნის მნიშვნელოვანი ეპიზოდი გაწოდება. ღონისძიებაში საქართველოს თავდაცვის ძალებთან ერთად სხვადასხვა შემოქმედებითი ჯგუფი და ქართველი მომღერლები მიიღებენ მონაწილეობას. იგეგმება სამხედრო მოსამსახურების დაჯილდოებაც. სპეციალურად დიდგორის 900 წლის იუბილესთან დაკავშირებით პრემიერის ინიციატივით შეიქმნა მედალი დიდგორი 900, რომელთაც დაჯილდოვდებიან ქართული ჯარის წარმომადგენლები. COVID რეგულაციებიდან გამომდინარე მაქსიმალურად ვიქნებით დაცულები და შევეცდებით, რომ ტერიტორიაზე ჩატარდეს ღონისძიება შესაბამისად ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით. ეს არის ნამდვილად უდიდესი მოვლენა დიდგორის 900 წლისთავი და ეს არჩეული ღონისძიება, რომელიც კეთდება, მე ძალიან დიდი პატივი მაქვს, რომ მონაწილეობას ვიღებ და სპეციალურად ამ პროექტისთვის ორი კომპოზიცია დავწერეთ. მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს თარიღი, რომელიც არის საქართველოს გამარჯვების თარიღი. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ორსულ ქალებს აცრისკენ მოუწოდებს. კვლევებით დადასტურდა, რომ ფეხმძიმობის 20 კვირამდე აცრის შემთხვევაში მუცლის მოშლის რისკი არ არსებობს. ადრეულმა კვლევებმა აჩვენა ანალოგიური შედეგები ორსულობის გვიან პერიოდზეც. აცრა უსაფრთხოა. ამდრომდე ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამბობდა, რომ შესაძლებელი იყო ორსულების აცრა. კვლევებმა მათი ეს მიდგომა კიდევ უფრო გაამყარა. ხანძრის შემდეგ თურქეთი ახლა უკვე ძლიერ წყალდიდობას ებრძვის. მდინარის ადიდებამ და წყლის დონის მატებამ ქვეყნის ჩრდილოეთით სერიოზული პრობლემები შექმნა. დატბორილია ქუჩები, დაზიანებულია ელექტროგადამცემი ხაზები. ხალხი გადასარჩენად შენობების სახურავზე ავიდა. მათ ტერიტორიიდან გამოყვანის სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს.
ალჟირში ძლიერი ხანძრის ჩაქრობას ამ დრომდე ვერ ახერხებენ სტიქის შედეგად, რომელიც უკვე ორი დღეა გრძელდება, 65 ადამიანი გარდაიცვალა. ცეცხლის ჩაქრობის სამუშაოებში მეხანძრეებთან და მაშველებთან ერთად ჩართული არიან სამხედროებიც. დაღუპულთაგან 28 სწორედ ჯარისკაცია. ალჟირის ხელისუფლებამ ქვეყანაში სამდღიანი გლოვა გამოაცხადა. კუნძულ სიცილიაზე შესაძლოა ევროპაში რეკორდული სიცხე 48.8 გრადუსი დაფიქსირდა. მონაცემები მსოფლიოს მეტეოროლოგიურმა ორგანიზაციამ უნდა გადააღწიოს. მონაცემებით რეკორდული სიცხე 48 გრადუსი ევროპაში 1977 წელს ათენში აღრიცხული. იტალიაში ჰაერის ტემპერატურის მატება გამოწვეულია ანტიციკლონით სახელად ლუციფერი, რომელიც აფრიკიდან დაიძრა. მოსალოდნელია, რომ ანტიციკლონი რომისკენ გადავა. იტალიის ჯანდაცვის სამინისტრომ რამდენიმე რეგიონში მოსახლეობა უკვე გააფრთხილა მოსალოდნელი ძლიერი სიცხის შესახებ. მაღალი ტემპერატურის გამო იტალიის სამხრეთით სიცილიაში, კალაბრიასა და აპულიაში ტყის ხანძრები დაფიქსირდა. მეხანძრეების განცხადებით 12 საათიან პერიოდში სიცილიასა და კალაბრიაში 300-ზე მეტ ოპერაციაში მიიღეს მონაწილეობა. გარდა ამისა, ტყის ხანძრები გრძელდება საბერძნეთში. პრემიერ-მინისტრი ხანძრების მთავარ გამომწვევ მიზეზად გლობალურ დათბობას ასახელებს. პოლონეთის პარლამენტმა მიიღო სადაო კანონ პროექტი, რომელიც უცხოური კომპანიებისთვის ადგილობრივ მედია ბაზარზე შესვლას ართულებს. მთავრობის განცხადებით ცვლილებები აუცილებელია, რათა თულად განწყობილმა უცხოურმა ძალებმა ვერ შეძლონ სამაუწყებლო კომპანიების ხელში ჩაგდება. საუბარია რუსეთსა და ჩინეთზე. ოპოზიციაში კი მიაჩნიათ, რომ კანონ პროექტი მიმართულია ტელეკომპანია TVN-ის წინააღმდეგ, რომელიც ამერიკულ კომპანიას ეკუთვნის. არხი ხშირად აკრიტიკებს მმართველ პარტიას. კანონის მოწინააღმდეგეები შიშობენ, რომ ცვლილებები ცენზურის დასაწყისი გახდება. სამშაბათს პოლონეთის დიდ ქალაქებში ათასობით მოქალაქე ქუჩაში გავიდა და კანონის მიღება გააპროტესტა. მედიის კანონზე უთანხმობის გამო პოლონეთში მმართველი კოალიცია დაიშალა. 11 აგვისტოს პრეზიდენტმა ვიცე-პრემიერი და პარტია თანხმობის ლიდერი გადააყენა. ერთ-ერთი მიზეზი მედიის კანონისა და საგადასახადო რეფორმაზე აზრთა სხვადასხვაობა გახდა. ქართველი ჩოგბურთელის მორიგი წარმატება ტორონტოში ნიკოლოს ბასილაშვილმა მეორე წრეში ავსტრალიელი მოწინააღმდეგე დაამარცხა. ბასილაშვილმა მეტოქე 6-1-6-1 დაამარცხა და მერვედ ფინალში გადავიდა. ამჯერად მისი მეტოქე 24 წლის პოლონელი ქურკაში იქნება. მან ბასილაშვილთან შეხვედრამდე იაპონელ კეინიში კორის მოუგო.